მოგესალმებით თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატის მერვე ფინალში ითამაშებს. ისტორიული დღე ქართული ფეხბურთისა და საქართველოს ისტორიაში ქართველმა ფეხბურთელებმა გუში 26 ივნის პორტუგალიის ნაკრები 2-0 დაამარცხეს. საქართველოს ნაკრებმა ჯგუფში 4 ქულა დააგროვა და 4 საუკეთესო მესამე ადგილოსანში მოხვდა. ევროპის ჩემპიონატის დებიუტანტებმა ჯგუფურ ეტაპზე 4 გოლის გატანა მოახერხეს. ევრო 2024 საუკეთესო ბომბარდირი კი 3 გოლით ქართველი ფეხბურთელი გიორგი მიქაუტაძეა. საქართველოს ნაკრების მომდევნო მეტოქე ესპანეთის ნაკრებია, რომელსაც 30 ივნის კიოლში საქართველოს დროით 23 საათზე დაუპირისპირდებიან. ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რადგან ჩვენ ეს შევძლებთ. ეს ძალიან რთული იყო. პორტუგალია გასაოცარი გუნდია. მე ყველაზე ვეუბნებოდი, რომ მოვიგებთ. ჩვენ ვართ ტოპ გუნდი. ჩვენ შეგვიძლია ვიბრძოლოთ ყველა გუნდის წინააღმდეგ. ძალიან ამაყი ვარ. მადლობელი ვარ ამ თასისთვის, მაგრამ მე უბედნიერესი ვარ იმით, რომ მოვიდე. ძალიან ბედნიერი ვარ. დღეს ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულების შეთანხმებიდან 10 წელი გავიდა. ევროკავშირის წარმომადგენლობის Facebook გვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში წერია, რომ საქართველოს მთავრობა ევროკავშირის გზას უნდა დაუბრუნდეს. რას მიაღწია საქართველომ ამ წლების განმავლობაში, ეკა ქარდავა გვესაუბრება. ევროპო კანონებთან დაახლოებამ და ამ სტანდარტების საქართველოში გადმოტანა მოუტანა ძალიან ბევრი სიკეთე საქართველოს. ეს შეხო თუნდაც შრომის სფეროზე, შეხო გარემოსდაცვის სფეროზე, შეხო სურსათის უნებლობის სფეროზე, შეხო პროდუქტის უსაფრთხოების სფეროს, ეს შეხო თქვენი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების სფეროს, რა თქმა უნდა. შეიძლება ერთი შეხედვით ეს თვალსაჩინო არ არის, მაგრამ ამან მოიტანა ძალიან ბევრი სიკეთე. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანეს მიღმა. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვეთ ჩვენს ვებგვერდს talktv.gr და Facebook გვერდს talktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხვალამდე. აქციის მონაწილეები თურქეთის პორტ ჯეიჰანის გავლით, ისრაელის აზერბაიჯანის ნავთობით მომარაგებას აპროტესტებენ. ისრაელის ახლო მოკავშირე აზერბაიჯანი ისრაელის ნავთობის მოთხოვნის დაახლოებით 40% აკმაყოფილებს და ამ სავაჭრო ურთიერთობაზე, როგორც ჩანს, ჰამასის წინააღმდეგ ისრაელის ომი გავლენას არ ახდენს. აზერბაიჯანსა და ისრაელს შორის ვაჭრობა ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. მას შემდეგ, რაც დაახლოებით 1 წლის წინ აზერბაიჯანმა ისრაელში საელჩო გახსნა, სავაჭრო ურთიერთობები გაფართოვდა. მაგრამ ვაჭრობის დიდი ნაწილი თურქეთის გავლით აზერბაიჯანიდან ისრაელისთვის ნავთობის მიწოდებას მოიცავს, ასევე იარაღის შეძენას, რაც ბაქოს განცხადებით მას ასევე სჭირდება. თურქეთ-ისრაელ შორის ვაჭრობის საწინააღმდეგო პროტესტმა პრეზიდენტი ერდოღანი პოლიტიკურად დააზარალა. მარტის ადგილობრივ არჩევნებში მისმა პარტიამ მნიშვნელოვანი ზარალი განიცადა. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ამ მომრჩეველთა მხრიდან ერდოღანის პარტიისთვის ზურგის შექცევის მთავარი მიზეზი სწორედ ისრაელთან ვაჭრობა იყო. რომ არა ეკონომიკური კრიზისი, ალბათ ისრაელთან ვაჭრობა დიდი შეშფოთების მიზეზი არ გახდებოდა, მაგრამ ეკონომიკურმა კრიზისმა თურქეთში უამრავ ადამიანს ვარდისფერი სათვალე მოხსნა, მათ შორის ერდოღანის პარტიის მხარდამჭერებს. მათ რეალობის დანახვა და ხელისუფლების კრიტიკა დაიწყეს. ადგილობრივ არჩევნებში მარცხის შემდეგ ერდოღანმა ისრაელთან სავაჭრო ემბარგო დააწესა და თავს იწონებდა, რომ თურქეთი ისრაელთან წინააღმდეგობის წინა ხაზზე იყო. მაგრამ ერდოღანს მჭიდრო კავშირები აქვს აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევთან. აზერბაიჯანის სახელმწიფო ენერგოკომპანია სოკარიკი თურქეთში უდიდესი საერთაშორისო ინვესტორია. ამიტომ ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ერდოღანისთვის რთულია ისრაელში აზერბაიჯანის ნავთობის ექსპორტი შეაჩეროს. აზერბაიჯან-ისრაელის ურთიერთობა კონსოლიდირებულია და გარკვეულწილად ირანის წინააღმდეგ ერთგვარი საყრდენიც არის. ამიტომ ბაქო ალბათ დაარწმუნებს ერდოღანს, რომ შორს არ წავიდეს. მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვარ, ბაქო უკმაყოფილოა იმით, რაც ღაზაში ისრაელის სახმელეთო ჯარების თავდასხმის შედეგად ხდება. აზერბაიჯანული ნავთობის ისრაელში ექსპორტის წინააღმდეგ თურქეთში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. პოლიციამ ორგანიზატორების ნაწილი დააკავა, რამაც მეტი საპროტესტო დემონსტრაცია გამოიწვია. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ეს ერდოღანის მტკიცებას, რომ ის ისრაელთან წინააღმდეგობის წინა ხაზია, ძირს უთხრის.
Turkedis Taurobam Quarum Israel Tan Vajrobashet with Atumsarogurat, Ragatsk Zebitis Mainz Gzeldeva. As a rump picro Azerbaijan, Companias at the Bako the Metad, Real Uridam Nashawe Turkedis Tauroba, Romelits Pasukis Gevelia, Demonstrant Ebisada, Conservatiuli Basis Tinashe. Beuri Demonstranti Erdogan is Traditiula, the Religiur Conservatiula Munchavilta Bazas Armuadges. Analitikosები ფიქრობენ, რომ ერდოღანისთვის ისრაელთან მიმდინარე ნავთობის ვაჭრობის პოლიტიკური ფასი გაიზრდება. Lilebebi, Ahalcihis municipalitatis, Oriata Sotot Hitzlis Pujachi. Ahalcihashi culturally objectabis Ruki Shedgenis Misnit, Evrok of Shidiskan Mirabuli, Dapina Sebis Pujachi, Sahas Mhari Daujires. Kadat Kotilebatres, Sacrebulos Domaze Gartat Snobili. Arsebuli informatit, Grantis Piruletapse, Igekmeba municipalitatis territoriase, Arsebuli culturally objectabis, Agnus Hoda Rukaze Datana. Proactis Sametapiania. Meore etapse Tanhar, Vata, Sevroshiat, Gensholome Sametapse, Gatualis in Ebulia, Ormutatia Sievro. Imshem Troashi to Oretaps, Kanahorzileben, Gekmaven Mesametapse, Valis Culturis, Shenobis Rehabilitatias. Tomaze Konda Gamutan Kulturis Sam Sahurs, Grant Ebi Chagueritska, Romelitz, Isaha, Give Kulturs Gaetian Ebisa Konda Monsahuris Mush. Eurocashiris Grant E, Goethe's Institute Tanertat, Shemok Medevitic Opasi Sakartuelo, Amistaubase, Gusachiroba Tasmova. Municipalitetis Meris, Sapinaso, Sabiugeto, Samsahuris, Gela, Lomidist Kmit, Achalcehis, Municipalitetis Biugeti, Exas Atia Tasilarit Kaiserda, Mizesishem Degia. Exas Athiatas at Gawizarda Bugeti, Romel Matskamoitu at Suleba, Shesabamis at Gaisarda Gegma, Shemosulovis Nazilchi, Bugeti Catalysin Transperep, Exas Athiatasita, Seu Gaisarda, Gadasahlebs Nazisia Halzevich, Shenevlovashi, Exas Athiatasi Larit. Es Suleba Gamoitu at Zirita Memoranduma, Romans Gapomuli Konda Pina Samizustan. Garda amisa Sakrebulos xdomaze tsnobeli gaxda shemdegi tsvlilebebi. 2400 larit gaizarda Akhaltsikhis samusiko skolis subsidireba. 115000 larit gaizarda Akhaltsikhis skolamdeli aghzrdis datsesebulebis subsidirebats. 210000 lari gamoiqo damatebit gare ganatebis moqobistvis, kholo 60000 larit gaizarda Akhaltsikhis AIP servisis jgupis dafinanseba. Akhali gzebis sheneblobis arafinansuri aktivebidan Samas otkhomozdat lari gadatanili ikna Akhaltsikhis samusiko skolis subsidiis mukhshi 2400 lari da arafinansuri aktivebis mukhshi 7000 lari aseve mokhta arafinansuri aktivebis shvleba 115000 lari skolamdeli aghzis dasesebulebis daemata es tanxis da gamoqveuli agarashi bagis gaxsila gamodinare სხდომაზე ცნობილი გახდა, რომ ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის გადასახდელებმა 54 მილიონ ლარამდე შეადგინა. აქედან ადგილობრივი ბიუჯეტის სახსრები 45 მილიონ ნახევრამდეა, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრები 10 მილიონამდე.